აი ეს. აუ. აი ეს დავდებ ეხლა ამას. აი ესე. და ეს ამბავი ჩაიშუშოს. რო ჩაითუთქება. მერე უკვე განახებთ ამას რაღაცა დრო უნდა. რო გაითუთქება, მერე ჩაიშუშება, მერე იმას ვიზამთ, რა ქვია, გავაგრძელებ გადაღებას და განახებთ რა გამოვა. მაშ ასე მეგობრებო. ავხადოთ ეხლა და ვნახოთ რა ხდება. ამას ახდით და უბრალოდ რამდენი წვენი გაუშვა. აი ესე. ხახვი მანამდე უნდა დაჭერილი გქონდეთ, უკვე დავჭერი ხახვი და ეს უნდა შიგ ჩაიხარშოს კარგად, თავისივე წვენში. შენ დედავატირო. რა ცხელია, აი ეს. მოკლედ, აი ხო ნახეთ როგორია, მერე ხახვი დაჭერილი მაქვს უკვე გამზადებული. ხავს რო ჩავაყრი, მაგას განახებთ, მარილს მოვაყრი და მალე განახვევთ რა გამოვიდა. მაშ ასე მეგობრებო.